მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ტელესკოლის ქართულის გაკვეთილს, მე კი სოფო ომიაძე გახლავართ. იმედი მაქვს, რომ თქვენ მზად ხართ გაკვეთილის მოსასმენად და მოდით ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი დავიწყოთ იმ დავალების შინაარსის გაცნობით, რაც წინა გაკვეთილზე მოგეცით. თქვენ უნდა მიგეწერათ წერილი ძუნწისთვის იგავ არაკიდან ძუნწი და ოქრო, რომელშიც ურჩევდით თუ როგორ უნდა მოქცეულიყო, რომ სიძუნწე დაეძლია. წერილის წერისას თქვენ უნდა გაგეთვალისწინებინათ, დაგეწყოთ იგი მისალმებით და დამშვიდობებით დაგესრულებინათ. წერილი უნდა დაგეყოთ აბზაცებად და ასევე უნდა გამოგეყენებინათ ტექსტში ძუნწისა და უგნურის სინონიმები და ანტონიმები. ახლა კი მოდით განვიხილოთ, თუ როგორ შეასრულა თქვენმა თანატოლმა მოცემული დავალება. გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე. წერილი ძუნც, ადრესატი ძუნწი, ხოლო მისამართი, რა თქმა უნდა, იგავ არაკთა ქვეყანა. Салами ძუნწო, როგორ ბრძანდები? ვფიქრობ, მოწყენილი ხარ ოქროს დაკარგვის გამო. Ну и дарდე, მას მაინც არ იყენებდი. მიწაში ჩამალულ ოქროს აბარას არგებლის მოტანა შეუძლია. მინდა გირჩიო, ყური დაუგდე გამვლელის რჩევას. Иყავი გონიერი და გულუხვი. Სიმდიდრე შენთვისაც გამოიყენე და სხვასაც უწილადე. Асе თუ მოიქცევი, ბევრ მეგობარს შეიძენ, რომლებიც ჭირშიც და ხინშიც შენს გვერდით იქნებიან. Харби და ბრიყვი მეგობარი კი არავის უნდა. Каргат бранდებოდე კეთილი სურვილებით თქვენი ცოტნე. ახლა კი მოდით განვიხილოთ, რამდენად კარგად არის შესრულებული მოცემული დავალება. Თქვენ სლაიდზე ხედავთ, რომ რამდენიმე სიტყვა, გონიერი, გულუხვი, ხარბი და ბრიყვი არის განსხვავებული ფერით მოცემული. Ეს სწორედ ის სიტყვებია, რომელიც შეიძლება ჩავთვალოთ ძუნწისა და უგნურის სინონიმებად და ანტონიმებად. კონკრეტულად კი, სიტყვის ძუნწი სინონიმი არის ხარბი, ხოლო ანტონიმი გულუხვი. ჩვენ წინა გაკვეთილზე ძუნწისა და ხარბის განმარტება დაწვრილებით შევისწავლეთ და ვინაიდან მათ მსგავსი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, შეიძლება ჩავთვალოთ ისინი სინონიმებად. რაც შეეხება სიტყვას უგნური, მისი სინონიმი არის ბრიყვი, ხოლო შინაარსით განსხვავებული სიტყვა, ანუ ანტონიმი, გახლავთ გონიერი. შესაბამისად, ეს კრიტერიუმი მითითება, რომ მოსწავლეს უნდა გამოეყენებინა სიტყვების ძუნწისა და უგნურის სინონიმები და ანტონიმები, შესრულებულია, რაც რა თქმა უნდა ნამუშევარზე დადებითად მეტყველებს. გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე და ნახოთ. აქვე განსხვავებული ფერით მოცემული მაქვს წინა დადება. იყავი გონიერი და გულუხვი. სიმდიდრე შენთვისაც გამოიყენე და სხვასაც უწილადე. ასე თუ მოიქცევი, ბევრ მეგობარს შეიძენ, რომლებიც ჭირშიც და ხინშიც შენს გვერდით იქნებიან. ვიმსჯელოთ მოცემულ წინა დადებაზე. ჩვენ ხედავთ, რომ აზრი ლოგიკურად გარკვევით არის ჩამოყალიბებული და გარდა ამისა, მოსწავლე უსახავს აი ამ მიზნის, მიღწევის გზას ძუნს. ანუ урчевс ту როგორ უნდა გახდეს გონიერი და გულუხვი. ამისათვის მან უნდა გაუნაწილოს თავისი სიმდიდრე სხვას და ასევე უჩვენებს იმ გზას, თუ რა შეიძლება მოყვეს, რა სასიკეთო ცვლილებები შეიძლება მოყვეს ასეთ ქცევას. ანუ იგი შეიძენს მეგობრებს, რომლებიც ჭირშიც და ხინშიც მის გვერდით იქნებიან. გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე და ვიმსჯელოთ კიდევ ერთ კრიტერიუმზე. ჩვენ თქვით დასაწყისში, რომ გამოყენებული უნდა ყოფილიყო წერილის წერისას მისალმება, რა თქმა უნდა, თავში, ხოლო ბოლოს უნდა ყოფილიყო დამშვიდობა. ხედავთ, რომ წერილი იწყება მისალმებით და სრულდება დამშვიდობებით და გარდა ამისა, წერილში მოცემულია ზრდილობიანი, საუბრის ზრდილობიანი ფორმები. მაგალითად, როგორც არის, როგორ ბრძანდები და არა როგორ ხარ. კარგად ბრძანდებოდე და კარგად და არა კარგად იყავი. თქვენი ცოტნე და არა შენი ცოტნე. რა თქმა უნდა, წერილის წერისას უნდა გავითვალისწინოთ, თუ ვინ არის ჩვენი ადრესატი და ამ შემთხვევაში თუ რა თქმა უნდა ჩვენი თანატოლია, ჩვენი მეგობარია, მას შეიძლება შენობით მიუმართოთ, მაგრამ ამ შემთხვევაში ძუნწი არ არის თქვენი თანატოლი და შესაბამისად ჯობდა და სწორად არის გამოყენებული მიმართვის თქვენობითი ფორმები. ახლა კი მინდა ერთი შეკითხვა დაგისვათ. ეს ვისაუბრეთ წერილის დადებით მხარეებზე, რაც ასევე დადებითად შევაფასეთ, რა თქმა უნდა, მაგრამ მინდა გთხოვოთ, დააკვირდეთ და იპოვოთ შეცდომა, რომელიც მოსწავლეს გამოეპარა. გაიხსენეთ ზუსტად ჩვენი დავალების ერთ-ერთი მითითება, რომელი მითითება არ შეასრულა მან. მოდით ნახოთ შემდეგი სლაიდი.
ჩვენ ხედავთ, რომ წინა სლაიდზე ტექსტი ერთიანად იყო მოცემული, ამ სლაიდზე კი ტექსტი აბზაცებად არის გამოყოფილი. გამეთანხმებით ალბათ, რომ ამ შემთხვევაში უკეთ ახსაქმელია თვალისთვისაც, როდესაც აბზაცებად არის დაყოფილი და ასევე აზრობრივადაც სწორად არის დალაგებული. პირველ აბზაცში მისალმებაა წარმოდგენილი, მეორე აბზაცი მოიცავს რჩევას, ხოლო მესამე აბზაცში მოცემულია დამშვიდობება. კარგით, დღეს მინდა ასევე წაგიკითხოთ იგავარაკი მეფე და მჭედელი. მაგრამ მანამდე, სანამ მე იგავარაკის ტექსტის კითხვას დავიწყებ, მინდა წარმოგიდგინოთ სიტყვები, რომელიც ვფიქრობ, რომ თქვენთვის უცხო იქნება. ქანი, ეს არის დედამიწის ქერქის წიაღისეული. ქიმია, ეს არის მეცნიერება, რომელიც იკვლევს ნივთიერებათა შედგენილობას, აგებულებას და ასევე თვისებებს. ოსტატ იგივეა, რაც ხელოსანი. პირი წაუხდინა, პირი დაუზიანა. შუღლი ამ შემთხვევაში ნიშნავს კამაც, თუმცა განიხილება როგორც შური და მტრობა. ჯირკი, ეს არის ხის გადანაჭერი კუნძი და ბოლო სიტყვა მზითევი, ეს გახლავთ ქონება, რომელსაც ქალს ქორწინებისას ატანდნენ მშობლები. ახლა კი მოდით დავიწყოთ ტექსტის კითხვა. ერთი მეფე სულიმის ცდაში იყო, რომ თავის სამეფოში ან ოქროს ქანი ეპოვა, ან ოსტატი ეშოვა. იმ სამეფოში ერთი მჭედელი იყო. ერთხელ მჭედელმა ცული შექმნა და გაყიდა. კაცი, რომელმაც ცული იყიდა, წავიდა და შეშის ჭრა დაიწყო. ცული ერთ ქვას მოხვდა, ქვამ პირი წაუხდინა. თურმე ის ქვა, რასაც კი რკინეულს მოხვდებოდა, ოქროდ ცვლიდა. დახედა კაცმა ცულს, ნახა, რომ გაყვეთლებულიყო და პირი წახდომოდა. იწყინა მჭედელმა მომატყუა და უვარგისი ცული მომკიდაო. მივიდა მჭედელთან და შუღლი გაუმართა. მჭედელი დიდად ჭკვიანი კაცი იყო. ჰკითხა, პირი რამ წაუხდინა, რას შემოჰკარო? წაიყვანა კაცმა და ის ჯირკი აჩვენა. აი, ამას ავჭრიდი და ამი ამ ქვას მოხვდაო. ჭედელს ცული დაუბრუნა, ფასი უკანვე გამოართვა და წავიდა. ის ქვა ამ ჭედელმა წაიღო. რა რკინასაც წაუსვა, სულ ოქროდ იქცა. გამდიდრდა მჭედელი ისე, რომ რიცხვი არ იცოდა რა ჰქონდა. მეფემ თქვა, ამ ჭედელს ღმერთის წყალობს, მრავალი აქვს, მის ქალს ჩემი შვილისთვის ვითხოვო. ითხოვა ქალი და ქორწილი გაუმართა. ჭედელმა ასე თქვა, ამ ქვაზე უფრო უცხო და უკეთესი მზითევი რა უნდა გავატანო? ამას გავატანო. ჩადო ოქროს კოლოფში ქვა და გაატანა. სხვა არარა მზითევი არ მიუცია. მეფემ ბრძანა, ჩემი რძლის მზითევი მაჩვენეთ, ნახო რა მოჰყოლიაო. კოლოფი მოიტანეს და მოართვეს, ამის მეტი არა მოჰყოლია რაო. გახსნა მეფემ, ნახა, რომ შიგ ერთი სიპი ქვაიდო. იწყინა, მოისროლა ქვა და ზღვაში გადააგდო. მოვიდა მჭედელი და ყოველივე შეიტყო. დაუწყეს ქვას ძებნა, მაგრამ სადღა იპოვნიდნენ, რადგან ის, რაც მეფეს გულით უნდოდა, იაფად იშოვა ადვილად და გაუსინჯავად დაკარგა. ახლა კი იგავარაკის გააზრების მიზნით მოდით ვუპასხოთ რამდენიმე შეკითხვას. როგორ ხასიათდება მეფე ამ იგავის პირველივე წინადადების მიხედვით? რა თქმა უნდა, პირველივე წინადადება გვამცნობს, რომ იგი იყო სულ მუდმივად ოქროს ძიებაში, ან ქიმიის ოსტატის შოვნა უნდოდა. რა თქმა უნდა, გამომდინარე აქედან ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ იგი ხარბი იყო და კიდევ ერთი კითხვა დასაკვირვებელი და გასაანალიზებელია ის ფაქტი, თუ რატო სჭირდებოდა მას ქიმიის ოსტატი. ქიმია, როგორც უკვე ვთქვით, სწავლობს ნივთიერებების აგებულებას, ხო, შემადგენლობას. და რა თქმა უნდა, უნდა ვივარაუდოთ და რა თქმა უნდა ასია, რომ მეფეს იმედი ჰქონდა იმ შემთხვევაში, თუ ოქროს ქანს ვერ აღმოაჩენდა, მაშინ ქიმიის ოსტატი შეძლებდა ამ ოქროს დამზადებას. ახლა კი შემდეგი კითხვა. რა ნიშნით შეარჩია მეფემ თავისი ვაჟისთვის საცოლე? აი, აქ კიდევ უკეთესად ჩანს მისი თვისებები. ერთი, რომ ხარბი იყო თქვით, მაგრამ მეორე, იგი ასევე იყო დაუფიქრებელიც და შეიძლება ითქვას, რომ იგი იყო უგნურიც. და რატომ? მან არ იცოდა, რომ ადამიანის პიროვნული თვისებები უფრო მეტად მნიშვნელოვანია, ვიდრე მისი სიმდიდრე. ხოლო შეცდომა, რომელიც მეფემ დაუშვა, იყო ის, რომ დაუფიქრებლად მოისროლა ქვა და აქაც მისი დაუფიქრებლობა და სიფიცხე ჩანს. ერთხელაც არ გაუჩნდა კითხვა, თუ რატომ გამოატანა ვაჭარმა, რომელსაც იმდენი სიმდიდრე ჰქონდა, სათვალავიც კი არეოდა, რატომ გამოატანა თავის ქალიშვილს მხოლოდ და მხოლოდ ქვა? ადგა და ასე დაუფიქრებლად მოისროლა. მსჯელობიდან გამომდინარე, დავახასიათოთ მეფე,
რომელ სიტყვებს გამოიყენებდით მის დასახასიათებლად. Ეს სიტყვები, რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს ხარბი, უგნური, უსამართლო, ოქროს მოყვარული, ფიცხი და დაუფიქრებელი. აი ამ ორი გავ არაკს შორის, ძუნწი და ოქრო და ასევე მეფე და მჭედელი შორის მსგავსება განსხვავებები. Რა აქვთ მათ საერთო? რა თქმა უნდა, მათ საერთო აქვთ ის, რომ ორივე ალეგორიული ნაწარმოებია და შეფარვით დაფარულად გადმოგვცემს თავის ძირითად აზრს. Ანუ ძუნწი და ოქრო გმობს სიძუნწეს, ხოლო მეფე და მჭედელი გმობს სიხარბეს. Და რა თქმა უნდა, მათი განმასხვავებელი არის ისიც, რომ სხვადასხვა პერსონაჟები არიან გამოყვანილი. ერთგან ძუნწი და მომპარავი, მეორეგან მეფე და მჭედელი. შეიძლება ითქვას, რომ მეფე და მჭედელი მთავარი პერსონაჟებია, ხოლო ხელმწიფის, მეფის ვაჟი და მჭედლის ქალიშვილი, რა თქმა უნდა, იქნებიან არამთავარი პერსონაჟები. ვინაიდან ჩვენ წინა სამი გაკვეთილი დავუთმეთ იგავ არაკების წაკითხვას და შესწავლას, მოდით დავსვამ კითხვას. Თუ იცით, ვინ წერს იგავ არაკებს? იგავ არაკს წერს მეიგავე და სწორედ ასეთი წარჩინებული მეიგავე გახლდათ სულხან საბა ორბელიანი, რომელიც დაიბადა სოფელ ტანძიაში 1658 წლის 24 ოქტომბერს და გარდაიცვალა 1725 წლის 6 თებერვალს. მისი ცხოვრებიდან აღსანიშნავია ის, რომ იგი იყო დაახლოებული ვახტანგ მეექვსის, მეფის ვახტანგ მეექვსის კართან, მისი აღმზრდელი გახლდათ და იგი მოგზაურობდა მეფის დავალებით ევროპაში, სადაც მას უნდა დაეცვა და გაეტარებინა ქართული პოლიტიკა და საქართველოსთვის, რა თქმა უნდა, საჭირო მოვლენებზე უნდა ემსჯელა და მოეტანა სიკეთე თავისი ქვეყნისთვის. ასევე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ მან ასეთი მოგზაურობის დროს დაიწყო ლექსიკონის სიტყვის კონა, რომელსაც სიტყვის კონა დაარქვა, შედგენა და დაასრულა 1716 წელს. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ სიტყვის კონაში მოცემულია არამხოლოდ სალიტერატურო სიტყვები, არამედ ისეთი სიტყვები, რომლებსაც ჩვეულებრივი გლეხები საუბრობდნენ და სწორედ ეს განაპირობებს დღევანდელ სიტუაციას, რომ ქართული ლექსიკა არის ძალიან მდიდარი, შეიძლება მივაწეროთ სულხან საბა ორბელიანის სიტყვის კონის შექმნას. რა თქმა უნდა, ეს მისი დამსახურება. და აქვე უნდა ითქვას, რომ მან შექმნა იგავ არაკთა კრებული სიბრძნე სიცრუისა, სადაც ძალიან კარგად არის გადმოცემული იგავის ენა და თვითონ ამ იგავ არაკების ბოლოს ჩამოყალიბებულია ტექსტის ამ თხზულებების მთავარი სათქმელი, რასაც უნდა დავიმახსოვროთ, რომ შეგონება ეწოდება. ახლა კი მინდა მოგცეთ დავალება, რომელიც შემდეგ სლაიდზეა მოცემული. თქვენ თავად შექმენით იგავ არაკი, რომელიც მკითხველს ასწავლის, თუ როგორი ბედნიერება, სიუხვე, სიკეთე და სხვისთვის ზრუნვა. გაითვალისწინეთ, იგავ არაკი არის დამრგებლური ხასიათის თხზულება, მისი პერსონაჟები ხშირად ცხოველები, მცენარეები ან უსულო საგნები არიან, მაგრამ იგულისხმებიან ადამიანები. იგავ არაკი დაყავით ორ ან სამ აბზაცად, გაიხსენეთ ანდაზები სიკეთესა და სიუხვეზე, გამოიყენეთ რომელიმე მათგანი თქვენ მიერ შექმნილ იგავ არაკში. ეს იყო ტელესკოლის ქართულის გაკვეთილი, მე კი მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.